აი უყურე როგორ არის. ჩემი სამსახურიდან მიდიან, უშვებთ ჩვენ, იმიტომ რომ იმან ისეთი რამ გააკეთა, რომ ვერ გავაჩერებთ სამსახურში. და მიდის ჩვენს კონკურენტთან და იქ ყვება ყველაფერ ჩვენ ამბავს. იქიდან ჩვენთან მოდიან და ზიან და ყველაფერს მოგიყვებიან. აი ეს არის უბედურება. ეს არაფრით არ შეიძლება. ამიტომ არის ერთი რამ. სად არის ახლა უსაფრთხოების სამსახური? რომელ კომპანიას ყავს საქართველოში უსაფრთხოების სამსახური? არც ერთს. იმიტომ რომ კანონით აკრძალულია რა, როგორ უნდა გადაამოწმო ახლა შენ კოტე მაგალითად, საიდან, როგორ რა, როგორ უნდა გადაამოწმო, მითხარი, ვერ გადაამოწმო, იმიტომ რომ ხელი არსად არავის არ მიუწვდება. ამიტომ ერთ-ერთი გამოსავალი არის ბოლო სამსახურიდან მოვატანიე ცნობა დახასიათება და რომ მოგიტანს ისიც გადაამოწმე. ეს არის თუ არა ნამდვილი. და თქვენ ნახავთ, ჩათვალე ნებისმიერ კომპანიაში 20% მაინც 30% მაინც ცნობას ვერ მოიტანს. რატომ? იმიტომ რომ ეს ჩვენ ბევრჯერ გადავამოწმებთ და ბევრჯერ გავაკეთებთ. ერთ მაგალითს მოგიყვებით. ერთი გოგონა ერთი სამსახურიდან გამოაგდეს. და რომ ითხრა გამომაგდესო, მეწყინა. და ყველაფერი გაუკეთე მას. ყველაფერი გაუკეთე, რომ მას დაჩაგრულად თავი არ ეგზნო. მაგრამ რაც მეტი პატივი ვეცი, ხო იცი ნათქვამი როა. წყილსო ფეხზე დაისვამო და თავზე რო აცოცნებაო, ეს მოუვიდა და ჩვენც დაჩქარებული წესით გავუშვით. წარმოიდგინე ერთი ახალგაზრდა გოგონა ერთი სამსახურიდან გამოაგდეს და მე ადამიანი რომელმაც ყველაფერი გაუკეთე, იძულებული ვიქნები, რომ ვიქენი, რომ სამსახურიდან გამეშვა. აი ესე არ უნდა გააკეთოთ. მე მინდა ვთხოვო ახალგაზრდებს. კომპანიაში როცა მოდიხარ, კომპანიაში არის წესდება, წინასწარ წაიკითხეთ წესდება, ნახეთ, გინდათ ეს სამსახური, უნდა იმუშაოთ. რატომ არიან ახალგაზრდები ჩვენთან რომ მუშაობენ? ჩვენთან მოდიან ახალგაზრდები, საერთოდ ნამუშევარიც არ არიან, მაგრამ მე ყველაფერს ვასწავლი, ხო? ვასწავლი, რომ ის გახდეს, თუ უნდა მას, რომ ის გახდეს ბიზნესმენი, მე მაგას გავხდი. 6 თვეში ყველაფერს ვასწავლი, რაც უნდა რეალურად იცოდეს ბიზნესში, მაგრამ ესე რომ შენ ყველაფერს გაუკეთებ და მერე მიდის და შენს ინფორმაციას.